რომ ბავშვობიდან ვარ ბილინგვი. მაგალითად, ორივე ენაზე დავიწყე საუბარი. შეიძლება ცოტა გვიან, ვიდრე ჩემი ასაკის ბავშვები, მაგრამ ერთდროულად ორივე ენაზე. და რაღაც აი ძალიან სასაცილოდ და სახლში რა ენაზე საუბრობდი? ანუ დედა რუსულად მელაპარაკებოდა, მამა ქართულად. თუმცა ორივე ენაზე რახან დავიწყე საუბარი, მაგალითად, ხო ვსწავლობდი რუსულ სკოლაში. უფრო სწორედ ინგლისური სკოლა იყო და ინგლისურად იყო ძირითადად მთელი სწავლის პროცესი. მე თვითონ ავიღე დედაენა, მე თვითონ ვისწავლე ასოები, მე თვითონ ვისწავლე წერა-კითხვა. ანუ არავინ არ დამიჯდა გვერდზე და არავინ არ მასწავლა. რაღაც აი ბავშვობიდან მქონდა ეს მონდომება, რომ ვისწავლო ქართული. წერა-კითხვა უფრო სწორედ საუბარი უკვე ვიცოდი. ეს მიქსი, რა, აი მართლა მიქსი ბავშვობიდან ვარ, ხო იცი, აი კოქტეილს რო აკეთებ, ჯინ ტონიკი, ვერ იტყვი ჯინი სად არის და ტონიკი სად არის, ხო? ანუ ერთია, მასა, შერწყმულია, რაღაც აი ცალკე თავისი გემო აქვს. შეგიძლია ეგ ჯინიც იგრძნო, ტონიკიც იგრძნო, მაგრამ რეალურად რაღაცა მესამე გემო გამოდის. ხო და აი ეს მესამე კულტურის ბავშვი მე რაც ვარ და შენ რაც ხარ და ბევრი ჩვენნაირი არის. ჩვენ არც აქეთ ვართ, არც იქეთ ვართ. ჩვენ ორივე კულტურიდან საუკეთესო ავიღეთ, შევკმაზეთ და რაღაცა მესამე გემო დავდეთ.